სასტიკი დაპირისპირება წეროვანში თავს დაესხნენ ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგის წარმომადგენლებს. შემთხვევა იმ დროს მოხდა, როდესაც წეროვანში ჩასულებს გზაებნათ. ერთ-ერთი ვერსიით დასახლებაში მათ დახმარება შემხვედრ მამაკაც თხოვეს, რომელმაც მათ უმიზეზოდ სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. სასტიკად ნაცემმა გონება დაკარგა და გადაყვანა საავადმყოფოში გახდა საჭირო, ასეთია ერთ-ერთი ვერსია, რომელსაც აზუსტებს ჩვენი ჟურნალისტი ლადო ბიჭაშვილი და მისგან ახლა ბოლო ინფორმაციას მოვისმენთ. დეახგურ ამ ნაცემმა მამაკაცმა გიორგი ნიკოლეიშვილმა და მისმა მეუღლემ ცოტახნის წინ დატოვეს წეროვანის პოლიციის განყოფილება და აქედან გადაიყვანეს სწორედ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. როგორც ჩვენ ვესაუბრეთ დაზარალებულ მამაკაც, ის ამბობს, რომ სწორედ გზაებნა გუშინ წეროვანის დასახლებაში, გამვლელებს კითხეს დახმარება, თუ როგორ გასულიყვნენ. თავდაპირველად კონფლიქტი სიტყვიერის შელაპარაკებით დაიწყო, რაც ფიზიკურ დაპირისპირებამდე გადაიზარდა და მას მეუღლის თანდასწრებით სასტიკად გაუსწორდა ორი პირით. ასევე დღეს ისინი იყვნენ სწორედ წეროვანის პოლიციის განყოფილებაში მისულები, რომლებიც ჩვენების გარდა მიიყვანეს სამართალდამცველებმა იმიზნით, რომ ამოეცნოთ უშუალოდ კონფლიქტის მონაწილეები. ჩვენ ასევე ვკითხეთ წეროვნის პოლიციაში სამართალდამცველებს, არიან თუ არა დაკავებულები სწორედ გუშინდელი ანგარიშ წორების ფაქტზე დაწყებული გამოძიების შედეგად, ვინმე თუმცა სამართალდამცველები ჩვენს კითხვებს არ პასუხობენ. აღარასრულ დღეს ჯერ ხომე საფეთქი გამოფეთქი სამიო დღე, მე უკვე აღარ მახსოვს არაფერი. და გონზე მოვიდი ირანს კიუზა. ოღონდ წყალი რომ შემასხება ირა, რომ კიუზა მოვიდა და მაშინ გავინახე, ერთ-ერთი მოვიდა და კიდე გამარცხა ირანს აგინა. დაიჭია და აგინა ირინაზე სახელები და გვარები, არ ვიცი მაგათი და არც მაინტერესებს მაგათი სახელი და გვარები. ყველა ძალიან არა ადეკვატურები და დღეს აცხადებს ეს პიროვნება, რომ თითქოს ხელი მაგათ არ დაუტიათ და ძით დაზიანება მივიღე მე. და პროკურორმა მაგელი რომ დატოვოს გარეთ, ოქია ყველაფერი გააკეთე, რომ მაგათი ახვეტა მოხდეს. დააკავეს უკვე თუ ჯერ არ დაუკავებია? ჯერ არ დაუკავებიათ, მაგინე არ დაუკავებიათ. პოლიციაში გავტოვეთ პიროვნებები. ამ დროსაც მომიდა ჩემმა მეუღლემ, ფანჯარა ჩაწეული ქონდა ნახევრად და უთხრა, რომ უკაცრავადო მე-15 რიგი, როგორ დავიდე მე-15 რიგშიო. იმან ბოდიში მაინც მოიხატოდა, ბოდიში რა შუაში როკაცო დაგიკითხებიო და ხოდა შემოყო ხელი ამ ფანჯარაში, საფეთქებს მუშტი სამჯერ დაარტყა, ზემოდანაც აი ესე სანაპივით 3-4 ჯერ დაარტყა. მერე გააგრძელა ჩემმა, ამ დროს უკვე ჩემი მეუღლე გაიჩიშა, იმიტომ რომ მე პიოდი რომ ფანჯერა ამოწე და უკან დაზადნე, მეთქი უკან წავიდეთ, რომ გიჟია ვიღაცა, ხო ფსიქოპატი. ხოდა ეს უკვე დათიშული იყო ჩემი მეუღლე, გონება კარგული ქონდა, როგორც მერე აღმოაჩინა ეს ყველაფერი და მერე დაიწყო მანქანამ დაგორება. ამ მანქანაზე მე შევეცადე მუხუჭისთვის ხელის მიმეჭირა, მაგრამ ვერაფერი ვერ ვქენი. იღაცა გიჩმა გააღო მერე კარი და იმან დააჭირა ეს მუხუჭზე ფეხი. ეს კაცი გაბრუნდა მანქანაში და მეგონა რომ ცოლმა დაამშვიდა და გაბრუნდა და მობრუნდა უკან. მაგ დროს უკვე ძალიან შემეშინა, რომ იარაღი ან დანააქონდეს, ხო? და იგინებოდა, იანწყებოდა, იყო ერთ ამბავში და მწყალი იყო, არ იყო ფრიზერი. ნამდვილად იგი გადმოიყვანა მარშრუტიდან სხვა ბიჭი და მერე ამ ორმა დაუწყეს მუშტების სიტყვებით სუთქმა მანქანას ჩემ კლას ფუბოში და იმაში გადმოდიო მანქანიდან, მაგრამ ეს დაბმული იყო და ეს გაჩიშული იყო, განებაზე არ იყო. ვიღაცა ბიჭები მოვიდა მე, რომლებიც მოგვეხმარნენ, გაატრიეს ეს კაცები. ეხლა გამოძიება ძალადობის მუხლით არის დაწყებული, როგორც მოისმინეთ დაზარალებულები. დღეს სწორედ წეროვანის პოლიციის განყოფილებაში შეხვდნენ თავდამსხმელებს. მათი ინფორმაციით ამ დრომდე არც ერთი პირი არ არის დაკავებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურში გვეუბნებიან, რომ გამოძიება ძალადობის მუხლით არის დაწყებული. გვიდასტურებენ, რომ ორი ინციდენტის იდენტიფიცირებულია ინციდენტში მონაწილე ორივე პირი, თუმცა ახლა სწორედ
სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს მიერ გაცემულ დასკვნაზეა დამოკიდებული დამძიმდება თუ არა ბრალი იმ ორპირს, რომლებიც ამ დრომდე ჩვენი ინფორმაციით სწორედ წეროვანის საპოლიციის განყოფილებაში რჩებიან.